მოგესალმები, მე ვარ შენი მე-11 კლასის ქიმიის მასწავლებელი სოპო. დღეს მინდა გესაუბრო მრავალატომიან სპირტებზე. შეიძლება კონკრეტულად შენ არა, მაგრამ შენს გვერდით ყოფებს ალბათ აუცილებლად გამოუყენებიათ სხვადასხვა კოსმეტიკური საშუალებები. განსაკუთრებით კი ზამთარში, როდესაც ძალიან ცივა და კანი შრება, ვცდილობთ შევიძინოთ ისეთი კრემები, ნიღბები, რომლებიც კანის დატენიანება შეუწყობს ხელს. Და ამისათვის, როდესაც ყიდულობთ ამა თუ იმ კოსმეტიკურ საშუალებას, აუცილებლად მასზე ვაკვირდებით გლიცერინის შემცველობას. სწორედ ეს არის ის არაჩვეულებრივი ნივთიერება გლიცერინი, რომელიც კანის ტენიანობის შენარჩუნებას უწყობს ხელს. Თუმცა გლიცერინის მაღალი შემცველობით, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ატენიანებს კანს, მაინც ერიდებიან მის შეძენას, რადგან კანზე ის წარმოქმნის ერთგვარ დამცავ აპკს, რომელიც არის რაღაც წებოვანი ხასიათის, თუმცა ამაზე ნუ იღელვებთ, ეს ძალიან მალევე ქრება. Glicerini არის მრავალატომიანი სპირტების წარმომადგენელი და ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ სპირტები და თქვით რომ ერთ-ერთი კლასიფიკაცია სპირტებისა ეს იყო ერთატომიანი და მრავალატომიანი სპირტები. მე თქვენთვის მოვამზადე სამივე ტიპის სპირტი, ანუ პირველი ეს არის ერთატომიანი სპირტი, ეთანოლი ჩვეულებრივი, შემდეგ არის ეთილენ გლიკოლი, რომელიც არის ორატომიანი სპირტი და სამატომიანი სპირტი გლიცერინი. ეთანოლი თქვენ იცით, რომ ფუნქციური ჯგუფის სპირტების არის OH-ში, მასში არის მხოლოდ ერთი ფუნქციური ჯგუფი, ეთილენ გლიკოლში არის ორი, ხოლო გლიცერინში გვაქვს სამი ჰიდროქსილის ჯგუფი. სამივე მათგანი არის უფერო. Spirts აქვს ეთანოლს რაღაც დამახასიათებელი სუნი, ხოლო რაც შეეხება ეთილენ გლიკოლს და გლიცერინს, მათ სუნი არ გააჩნიათ. ისინი არიან რაღაც მოტკბო გემოს მქონე ბლანტის სითხეები. თუმცა სიბლანტე გლიცერინის გაცილებით მეტია, ვიდრე ეთილენ გლიკოლის. Და თუ ლაბორატორიაში მოგინდებათ იმის შესწავლა, თუ რამდენად ბლანტია ესა თუ ის სითხე, არის სპეციალური ხელსაწყო, რომელიც სიბლანტის განსაზღვრისთვის გამოიყენება. თუმცა თქვენ შეგიძლიათ მარტივად ესეთივე ხელსაწყოს საშუალებით მასში ვათავსებთ რაღაცა რაოდენობის, თქვათ, რაოდენობების სხვადასხვა სითხეებისა, ბლანტის სითხეების უნდა იყოს ერთნაირი. Მაგალითად, მოვათავსოთ 5 მილილიტრი თითოული ხსნარი და შემდეგ უკვე ვითვლით იმ დროს, რომელიც ჭირდება თითოეულ სითხეს ჩამოდინებისთვის. თუმცა თუ ეს ხელსაწყოც არ მოგეპოვებათ, არის სხვადასხვა ვარიანტები. კონკრეტულად მე დღეს მინდა დაგანახო, თუ როგორ შეიძლება ხურდის, ანუ მონეტის საშუალებით ვნახოთ სიბლანტე. ამ შემთხვევაშიც ეს მართალია, ესეთ ქიმიურ ჭიქებშია მოთავსებული, მაგრამ თუ უფრო მაღალ ჭურჭელს გამოვიყენებთ, გაცილებით უფრო ადვილად გავთვლით დროს. აი თუ ხურდას მოვათავსებთ ეთილენ გლიკოლში, თქვენ ხედავთ, რომ ის სწრაფად მიემართება ფსკერისკენ, ხოლო რაც შეეხება გლიცერინს, ის შედარებით უფრო ნელა ჩაიწირა. შესაბამისად, თუ ჭურჭელი იქნება მაღალი, თქვენ დროის ათვლა უფრო არ გაგიჭირდებათ. მოდით ახლა დავწეროთ თითოეული მათგანის ფორმულა. ორატომიანი სპირტების წარმომადგენელია ეთილენ გლიკოლი. Და აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ ერთ ნახშირბათან იქნება დაკავშირებული ორივე ჰიდროქსილის ჯგუფი, ესეთი ნაერთი უმდგრადია, ამიტომაც მას არ წერთ და მისი უმარტივესი წარმომადგენელი არის ეთილენ გლიკოლი. ხოლო რაც შეეხება სამატომიან სპირტებს, სამატომიანი სპირტების წარმომადგენელი პირველი არის გლიცერინი, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. თვისებებიც, ქიმიურ თვისებებს რაც შეეხება, ალბათ უკვე ხვდები, რომ მასაც დაახლოებით მსგავსი თვისებები უნდა ქონდეს, რა თვისებებიც ჩვენ განვიხილეთ ერთატომიანი სპირტების შემთხვევაში. თუმცა ვინაიდან აქ გვაქვს ორი ჰიდროქსილის ჯგუფი, შეიძლება მოხდეს, თქვათ, ნატრიუმთან ურთიერთქმედების დროს არასრული და სრული გლიკოლატის მიღება. Თუ თქვათ, ის ურთიერთქმედებს ნატრიუმთან, შეიძლება ჩაენაცოს მხოლოდ ერთი ალბათ ატომი, თქვა დავწეროთ ესე და აქ ნატრიუმი. ეს არის არასრული გლიკოლატი, ხოლო თუ უფრო თანაფარდობა იქნება 1:2-თან, ამ შემთხვევაში უკვე გვექნება სრული გლიკოლატი. და მისი ფორმულა იქნება CH2O ნატრიუმი –
განსაკუთრებით ყურადღება უნდა გავამახვილოთ ის ეთვისებაზე, რომელიც მრავალატომიან სპირტებს განასხვავებს ერთატომიანი სპირტებისგან. Და ეს არის მათი ურთიერთქმედება ახალ დალექილ სპილენძის ჰიდროქსიდთან. Ახალ დალექილი სპილენძის ჰიდროქსიდის მომზადება კი შეგიძლიათ ლაბორატორიაში. Ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება სპილენძის სულფატი და უნდა გქონდეს აუცილებლად ნატრიუმის ჰიდროქსიდი. Აი სინჯარაში მოვათავსოთ სპილენძის სულფატი, მაგრამ მანამდე აუცილებლად დავიცვათ ასევე უსაფრთხოების წესები. Იკეთებთ ხელთათმანს. Პიპეტის საშუალებით ვათავსებთ სპილენძის სულფატის ხსნარს. Დავამატოთ ნატრიუმის ჰიდროქსიდი. Ნატრიუმის ჰიდროქსიდის დამატებისას, რა თქმა უნდა, ჯობია დავამატოთ წვეთ-წვეთობით. თქვენ ახლა ხედავთ, რომ ცისფერი ნალექი წარმოიქმნება ამ შემთხვევაში. Აი შეხედეთ. Წარმოიქმნა ცისფერი ნალექი. Სწორედ ეს არის ახლა დალექილი სპილენძის ჰიდროქსიდი. Და თუ ახლა ამ სპილენძის ჰიდროქსიდს წვეთ-წვეთობით დავამატებთ გლიცერინს, მიიღება კაშკაშა ლურჯი შეფერილობის ხსნარი. Აი თქვენ ხედავთ, რომ ეს ნალექი უკვე ნელ-ნელა იხსნება. Შეგვიძლია შევანჯღიოთ კიდეც, რომ უკეთ დავინახოთ შედეგი. Აი ნალექი მასში გაიხსნა და წარმოიქმნა ლურჯი ფერის ნივთიერება. Ახლა კი ვნახოთ, თუ რა ქიმიური რეაქცია მიმდინარეობს ამ შემთხვევაში. Ეს არის გლიცერინის ფორმულა პლუს კუპრუმ UH-ორჯერ და პლუს ნატრიუმ UH. ამ შემთხვევაში მიიღება ესეთი კომპლექსური ნაერთი და კარგად დაიმახსოვრეთ, ეს რეაქცია არის მრავალატომიანი სპირტების აღმომჩენი რეაქცია. Გარდა ამისა, გლიცერინი ასევე იჟანგება და თქვენ ალბათ გაგიგიათ ეს სათაური ცეცხლი ასანთის გარეშე, შეიძლება გაგიკეთებია კიდევაც ეს რეაქცია და რა გჭირდება ამისათვის, რომ დავჟანგოთ გლიცერინი. Გლიცერინის დაჟანგვისთვის ავიღოთ კალიუმის პერმანგანატი და თქვენ იცით, რომ კალიუმის პერმანგანატი ძლიერი მჟანგავი აგენტია. Თუმცა ერთი ნიუანსი უნდა გაითვალისწინოთ, რომ რეაქცია ისე არ წარიმართება, თუ კალიუმის პერმანგანატს კარგად არ დავაფხვიერებთ. Ამიტომ დაფხვიერებულ კალიუმის პერმანგანატს ვამატებთ გლიცერინს, ვეცადოთ, რომ ესეთი კონუსის ფორმით იყოს ეს გლიცერინი ჭურჭელში. Რადგან ამ დროს წარმოიქმნება ცეცხლი და ნაპერწკლები, აუცილებელია, რომ გავიკეთოთ სათვალეც და ვამატებთ მას გლიცერინის წვეთობით. Ამ რეაქციას ჭირდება დაახლოებით 5-10 წუთი, თუმცა თუ გვინდა, რომ რეაქცია უფრო დავაჩქაროთ, მხოლოდ 1-2 წვეთი წყალი საკმარისია. Მაშასე დავაწვეთოთ გლიცერინი. Ნახეთ, თუ როგორ დაიჟანგა გლიცერინი. Ახლა კი ვნახოთ ქიმიური ტოლობა, რომელიც ასახავს გლიცერინის ჟანგვას. Აი შეხედეთ, გლიცერინს პლუს კალიუმის პერმანგანატი, მიიღება კალიუმის კარბონატი, მანგანუმის 3 ოქსიდი, CO2 და წყალი. Ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეაქცია, რაც დამახასიათებელია გლიცერინისთვის, ეს არის მისი ურთიერთქმედება აზოტმჟავასთან. Დავწეროთ ეს რეაქცია. Როდესაც ის ურთიერთქმედებს აზოტმჟავასთან, აზოტმჟავა საშენო სამს გამოსახავ უფრო მარტივად, რომ გაიგო, HNO2-ით მიიღება გლიცეროლის
Trinitrati. Romelsat zogjer shetsdomit trinitroglicerinsats utsodeben. Tuntsa daimaxsoret, rom es aris glicerulis trinitrati, romlisganats mzatdeba asapetkebeli nitiereba dinamiki. Dinamitchi glicerulis trinitrati shemtsveloba aris dakhlobit 15%, kholo danarcheni ki sva asapetkebeli sashualebebia. Akve getqi imasats rom მუშაობის თვალსაზრისით გაცილებით უფრო უსაფრთხოა თქვა დინამიტი, ვინაიდან ეს პროდუქტი გლიცერულის ტრინიტრატი ძალიან ადვილად გახურებისას ან შენჯღრევისას ფეთქდება. ხოლო დავამატოთ ის გამოყენების კუთხე, რომელიც არის მედიცინაში, ეს არის დაახლოებით 1%-იანი გლიცერულის ტრინიტრატის ხსნარი, რომელიც გამოიყენება გულის სტენოკარდიული შეტევის დროს. ვინაიდან ის აფართოებს ის ხსნარყოფს, შედეგად პაციენტსაც ეს შეტევა ეხსნება. Როგორც აღვნიშნეთ, გლიცერინი გამოიყენება ასევე სხვადასხვა კოსმეტიკურ საშუალებებში, რაც შეეხება ეთილენგლიკოლს. ეთილენგლიკოლი არის კარგი ანტიფრიზი და ის გამოიყენება ავტომანქანებში. Თუ თქვა წყლის დუღილის ტემპერატურა არის 100 градус Цельсиуси, როდესაც მას დაემატება ეთილენგლიკოლი, თუმცა ამ შემთხვევაში პროცენტობას გააჩნია, თქო 60%-იანი ხსნარი, რომელიც ძირითადად გამოიყენება როგორც ანტიფრიზული საშუალება, მისი დუღილის ტემპერატურა არის დაახლოებით 126-130 Цельсиус градуსი, ხოლო თუ წყალი ვამბობთ რომ იყინება 0 Цельсиус градусზე, მას ეთილენგლიკოლის დამატების შემდეგ ის გაიყინება -37 Цельсиус градусზე. Ეს რაც შეეხება ეთილენგლიკოლს და ასევე მინდა აღვნიშნო ერთ-ერთი 6-ატომიანი სპირტის ორბიტოლი, რომელსაც ძალიან დიდი გამოყენება აქვს, როგორც შაქრის შემცვლელ ნივთიერებასაც, მას დიაბეტით დაავადებული ადამიანები იყენებენ ძალიან ხშირად და გარდა ამისა ის შედის ხილის შედგენილობაში და სხვადასხვა კამფეტების, შოკოლადების დასამზადებლად იყენებენ. დღევანდელი გაკვეთილი, რომ შევაჯამოთ, დღევანდელი გაკვეთილის თემა იყო მრავალატომიანი სპირტები, ხოლო წინა გაკვეთილზე ჩვენ განვიხილეთ ერთატომიანი სპირტები და შემდეგი გაკვეთილისთვის კი გვექნება ისე ჟანგბადშემცველი ორგანული ნაერთები, თუმცა უკვე ვისაუბრებთ სხვა კლასის წარმომადგენლებზე, რომლებიც არიან ალდეჰიდები და კეტონები. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.